მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ამ ვიდეოში გადავიღებთ ჰარდკორის მეორე ეპიზოდს. წინა ეპიზოდი დაიტო დღესვე და მეორე ეპიზოდს დღეს ვედებ, რადგან ძალიან კაი აქტივი საათს 5 წუთში 5 ლაიქი აქვს. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველას, ვინც უყურა მაგ წინა ვიდეოს და მოკლედ ვაგრძელებთ, რაღაც ადგილი ვიპოვე. სადაც არის ძალიან ბევრი რკინები. ამალითად არ გამოვტოვებ, იმიტომ რკინები ძალიან მჭირდება. და თუ გინდათ გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი და ლაიქით გამოწერეთ, 500 გამოწერზე ავიდეთ, ცოტა გვაკლია, 16 გამოწერი გვაკლია თუ რაღაც ეგრე, ძალიან ცოტა. ეს რა კაი ადგილი ყოფილა. ძალიან კაი ადგილი ყოფილა, რადგან ძალიან ბევრი რკინებია ამ ადგილას. მიჩნია თუ 20 რკინა იყო რა. ხო ვთქვი, ზუსტად 20 რკინა აბადროვე აი ამ რაღაცა ადგილიდან. შენობები ვერ ვიპოვე, მოდი კი მაქვს ჩაგდებული რაღაც მოგდები, მაგალითად ეს შენობის პონტია, ოღონდ უბრალოდ რაღაც ქვები და ასევე არის სხვადასხვანაირი საჭმელები, ძველი ტექსტურ პაკიც, როგორცა ძველი ტექსტურებია, ახალი არ არის. რადგან ძალიან მოწონს ძველი ტექსტურ პაკები და მინდა უბრალოდ ესეთი მოდებით ვითამაშო ჰარდკორი. უბრალოდ ეხა მაპოვნინა ადგილი რამე შენობა, რამე რო იყოს. აი ასეთ სიკვდილით დავიღალე, რაც კი დავიწყე, სულ ესე დავბრუნე ძმა. ვერ ვიპოვებ ვერც შენობა და ვერც სოფელი. კაროჩე ძალიან ცუდ ადგილას დავასპაუნა ამ ორჩი. მე იმ პირველ წინა ეპიზოდში როგორც იცით, მქონდა ხეზე რაღაც სახლივით, მაგრამ ეგ უკვე დავშვალე და წამოვედი. აი წესიერი ადგილი მაპოვნინა და მეტი არაფერი არ მინდა. რა ბიომებია, ხო ვერ გავარკვი მე. ყოველთვის სხვადასხვა ქალაქი გადავალებდი. ამ ბიომში ვარ ერთად. ნუ ეს ბიომი არ მიყვარს. ეს რა არის? What the fuck? ტომატო. ვა, პამიდორიც არის რა და იქ რა ახდე ნახეთ? ანუ ძალიან ცოტა პოცია რო დავიდოს. ნუ ახლა რამდენი მოვიდა? მილიონში ერთხელ ვარდება მგონი ის. მე მოვთხართ, წავიღოთ რა, რო დავთესოთ. ანუ ამ ბიომში პამიდორები ამოდის. გასაგებია. ვაფშე ვფიქრობ ძმა, მთაზე ვიშენო სახლი რა. და იქ მე სოფლებს და რაღაცებს მოვხოდო. მგონი კაი აზრი. ოღონდ რაღაც ბანძოვა სახლის აშენებას არ ვაპირებ რა, რამე. კაი სახლი უნდა ვაშენო. ესეთი სახლი უნდა ვაშენო. აი არავის რო არ აუშენები რაღაც. ჩემით უნდა მოვიგონო რაღაცნაირად. კაი იქნება ისე კლდეზე სახლის აშენება, კლდეზე რა. მთაზე, მაგრამ ეს მთა არის რა, კაცმა არის. რანაირი მთა ესა არ ვიცი. მაგრამ რამე შენობა რო გვეპოვნა ძალიან კარგი იქნებოდა. ეს რაღაცნაირი მთა არის, ანუ ცუდი მთა რა. მთად არც ითვლება შეიძლება. არა მთად ჩაითვლება, მაგრამ მოკლედ მე სანამ არ ვიპოვი რამე შენობას, არ ვაბირებ ვიდეოს დამთავრებას, შეიძლება დავამთავრო თუ ვერ ვიპოვი. ის რა არის? ის ხეა იქით. აშკარად ხეა. თან დიდი ხე. აქ არაფერი არ არის. მოკლედ დავაპაუზე ვიდეოს და დავიბრუნდებით რა. მოკლედ ამდენი მოგზაურობის შემდეგ ერთი ორი კუნძული, ანუ იმ ადგილას სადაც ვიყავი, ის ადგილი გადმოვწურე ვაფშე. იმ ადგილას წამოვიდე, ნავით წამოვიდე და რაღაც კუნძულს მოვადგი და კოპერი ძლივს ვიპოვე. აქ დიდი მაღალია, მაგრამ ანუ ერთი შენობა როგორ არ უნდა შემოხვდეს. პროსტა ვერ ხვდები რა. ანუ რა ნამოსით არ მახვედრებ შენობას. ძალი ჩვევა თუ რა შვევა? მასზე არა ვარ. აქ იქნება სოფელი მაინც. დავიღალე ძმა. სოფელი მაინც მოიქნება. რო დავსახლდე. აი უცებ აქ სადმე იყოს და ეგ არა. გან სადმე იყოს უცებ. აი ეს რა ადგილებია კანიონებია თუ რა ხდება? ის რა არის იქ ვინმე თუ მეტყვის? კარგი იქნება. აი ის რა არის? ერთი სოფელი მაინც დავანახე. ოი ნამჩვარდიო, რა უნდა ბაჩემი კაი ნახე ჩემ. ერთ სოფელსაც ვერ ნახავ ისეთი ადგილი. აი ეს რა არის? ვაფშე ახლა ამაში ვალ და ამაში ვიცხოვრებ. ამაში რამე არის? რა უნდა იყოს? ო მაგარი უნამუსობა თამაშია ის. ამდენ წვალობდა. აი ზემოთ სოფელია მგონი. ვისაც კაი თვალები აქვს დაინე. კაი თვალები რა შუაში არ ვიცი, მაგრამ ზემოთ სოფელია. აი ზემოთ ზუსტად არის სოფელი. ამაძლიის რაღაც სოფელი მივაგენი რაღაც. სოფელს მივაგენი ძლივს. ესე იგი რა კაი სოფელი ეს სახლი ვაფშე. ჩემი ესეც სახლი სად იყოს მამე რომ აიღოს. მოპირიდე ძველი სახლი, მაგრამ ესენი რაღაც ფერმებია. ჩესტიან სახლებია. ოპა, აი ეს ძალიან გამომადგინა. ეგ არ ვიცი. ამასაც წავიღებთ თქვენის ნებართვით. მგონი კაი სოფელია. ო რატომ იჭედავს? ო ძალიან ლაქავს. აი ეს არის, არ ვიცი. მაგარი ბედი მაქვს ძალიან. ეს რა სოფელია ჩემი, ანუ რა ბედი. ისეთ რომელიმე სახლში დავსახლდები. იმის გამო ღია არ. აი ზემოთ არ ყოფილვარ იმ სახლში. მანდა ჩესტი იქნება. დიდი ალბათობით. ეს რა ლუთია? მოკლედ, ეცა. ჯობია რომ დავსახლდე აი აქ. სანამ სახლს აიჩინებ ამ ვილიჯერის სახლში გავათენებ და დავაღამებ. რადგან მე სხვაგან წასვლელი აღარ აქვს. ეს ასე გადავლოთ, ეს ასე, ეს ასე, ეს ასე, ეს ისე, ამასაც გადავდებ. არ გვჭირდება ჯერჯერობით. საწოლი არის აღარ გვჭირდება, ესეც გადავდოთ, ესეც გადავდოთ. და გამოვწვათ. ორი ცალი ამას. დავწვათ. ორი ცალი ამას. და ქოულევიყა სადღაც. მოდი ქოულებს მოვიტანე ახლა. მე დავბრუნდები, ой, ფიქრობ იმენა იმ მთაზე ავაშენებ სახლს. იმ მთიდან გადმოვიყურები, დავინახავ მთელ სოფელს. აი ქოული აგერ არის. თორჩი რა მაქვს? Fuck. მარტო ერთი ცალი ძმა. აი წავედით. მეტი ვერ მოვტეხე, იმიტომ მან დაასვლა ახლა. მაგარი მიზარება, ამიტომ. შევიდეთ ჩვენ სახლუკაში. რომელიც ახლა დავსახლდით. რა გვჭირდება? ეს რა თმინდა? მე არ ვიცი რა თმინდა იქ რატო. აი ეს ვიცი რომ აქ უნდა ჩავიდეს. ალმასები აქვს ჩავიდეს, კოულსტოუნები აქვს, ყური აქვს, ეს ბრონი დავიქრავთ და იგავ. ავიგინოთ. ამ ვიდეოში სოფელიც ვიპოვეთ, რაც ძალიან კარგია. აუჩ. პირველი ზომბის მოკლა ჩვენ სურვაივალში. გადი ჩემი ძმა სახლში, შენ მომივარ. შეიძლება ამის სიასახლე, მაგრამ ამ არ მაინტერესებს. ხორცებიც გვაქვს ყველა. დავიქრავთ. შარვალი. მოდი ისეთ არ მოვშინდე და მეც არაფერს არ დავქრავ. მეც გამოვიჭვა სიკლოს აქ. მოკლედ ჯობია უკვე, რომ აქ დავამთავროთ ეს ვიდეო. Peace.